მეგობრებო ყოჩახ, კარგი შედეგებია, ათიანები, ცხრიანები და რვიანები მიიღეთ, ყველა მორიანები არ დაწერილო. ჰეი, ნასტია, რა ნიშანი მიიღე? დიანა, ათიანი მივიღე, ათიანი, ესე იგი შაბათ შემიძლია წასვლა სასეირნოდ. და შენ რა მიიღე, დიანა? შენც ათიანი? მე მივიღე რვიანი. რატო მივიღე რვიანი? ხო, ნასტია, თითქმის, თითქმის ათიანი. მეგობრებო, კარგია, მაგრამ დამაუწყე, ერთი ორიანი მაინც დაიწერო. საინტერესოა, ვის აქვს ორიანი? მე ათიანი მყავს მაგალითად. ვის ყავს ათიანი კიდევ? მასწავლებელო მაიკ, მგონი არ ღირს თქვათ, ვინ მიიღო ორიანი, არა? არა, ჩემი აზრით უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ვინც ორიანი მიიღო შერცხვის. დიანა, დიანა, შენ რა ნიშანი მიიღე? სტელა სამ შანს გაძლევ, რომ გამოიცნო. ორიანი? გამარჯობა, შეიძლება შემოვიდე. ეს ძალიან სირცხვილია, მაგრამ დიანა მიიღო ორიანი სკოლის პრეზიდენტმა. ძალიან დიდი მადლობა, მასწავლებელო მაიკ. დიანა, არაფრის. კარინა, შენ აქ რას აკეთებ? მე 11 კლასელი ხარ. ცუდი საქციელის გამო გამომაგდეს, შეიძლება აქ დავჯდე? კი, მადლობა. სმაილის მეგობარი აქ ჩვენთან რას აკეთებს? ბოლო რაღაც რაც ამ კლასში გვჭირდება, გოგო არის კეტით. შენ რა, ჰარლი ქუინი გგონია თავი? კიდევ ერთი თავშეავარდნილი გოგო ყავს კლასში. ხო, თავშეავარდნილი გოგო ყავს კლასში. ესე იგი ჩემთან ახლოს აირჩიე მაგიდა, კარგია. არ მომწონხარ ფეხბურთელო, არც კი გამოიხედო აქეთ. ძალიან თავყედი ხარ. კოსტა მას მოწონხარ და ამიტომ არის ასეთი. კარგი, ცუდი გოგოები კლასში ნამდვილად არ გვჭირდება, დამალე შენები და ჩვენ აქ ვსწავლობთ. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის პირამიდები. ნასტია, ამ გოგოს შეხედე, ძალიან გთხოვ, ჩვენ კლასში მოვიდა და ისეთი უსირცხვილოა, აქეთ იქით აქნევს თავის ბიტას. ხო, დიანა, გოგო კი არა, ბიჭია. მართალი ხართ, ბიჭია, ბიჭი. კარგით, გოგოებო, ახლა ფეხები აწიეთ ჰაერში და თქვით: ფეხები დაგვიგრძელდება, ფეხები დაგვიგრძელდება, ფეხები დაგვიგრძელდება. გოგოებო, ნახეთ, რამდენ რამეს ვაკეთებთ ჩვენი ბიჭებისთვის და მაინც მხოლოდ ლამაზი გოგოებისკენ გაურბით თვალი. ხო, ჯული, მართალია, ძალიან სიმპათიურები არ არიან, მაგრამ ჩვენ მაინც გვიყვარს. ჯიჯი, შეიძლება შენი პატრიკი არ არის, მაგრამ ჩემი არტემი მაღალია, სიმპათიური და იდეალური კანი აქვს. გოგოებო, ჩემი არტემიც ისეთი მამაცია, მის გვერდზე რომ დავდიოარ, არასდროს არაფრის მეშინია. ვიცი რომ შეუძლია დაბიცვას. გოგოებო, კარგი, ნაკლები საუბარი ბიჭებზე და მეტი გაწევა, მიდით. კარგი, ჯიჯი, მიდი. პატრიკ, ეს ყველაფერი შენთვის არის. მაქს? მაქს, რამეს ხომ არ გვიყიდი? ხედავ რომ შენი ურთიერთობა სტელასთან ჩაფლავდა, იმიტომ რომ ერთად საერთოდ ვერ ხედავთ. გოგოებო, შემიძლია გიყიდოთ მილკშეიკები, მაგრამ სტელას არაფერი არ უნდა უთხრათ. არ ვეტყვით, მაქს. ვახ, მაქს, ყველგან გეძებდი, უნდა დაგილაპარაკო. მაქს, მილკშეიკებს არ გვიყიდი? გოგოებო, რა მილკშეიკის, მაინც ველაპარაკებ. მაქს, რაღაც მოვიფიქრე, არ გინდა დღეს ორმაგი პაიმანი გქონდეს აქ კაფეში. მაქს, ამწამს გქონდა ორმაგი პაიმანი, ეს ორი გოგო გვერდით მისის და რამდენიმეკენ გავიხედო. მაქს, მაქს, მეძახიო. მაქს, მაწია, არ ვლაპარაკო, მინდა რომ ჩვენ გქონდეს ორმაგი პაიმანი, მე და დიანას და შენ და სტელას, მხოლოდ ჩვენ ოთხი, მე, შენ, დიანა და სტელა. ორმაგი პაიმანი იქნება, გავერთობით. სმაილო, და სკოლაში რატო იქნებ ჯობია, ვინმე სახლში წავიდეთ? დიანა სახლში ვერ წავალ და ჩემი მშობლები სახლში არია. ვერც ჩემ სახლში წავალ, ბებია ჩემი ყოველთვის სახლშია 24/7. ხო, ამიტომ მინდოდა რომ რომანტიკული პაიმონის სკოლაში ვქონოდა. წარმოიდგინე, მე და დიანა, შენ და სტევა, უკვე პიჟამოები და სანთლებიც ვიყიდე. სმაილო და დიანა დაგთან ხვდება. დიანა, რა თქმა უნდა, თანახმა იქნება. კარგი, მაგრამ სტევაზე დარწმუნებული არ ვარ. მარი, ეს ჩემი შანსია. მინდა რომ პიჟამოებში ვიყო მაგსნაირთად მე, სტელასთან ცოლად, მეც მომეწონებოდა. პიჟამოები უნდა ვიპოვოთ. მაგ სტელასთან რომანტიკული პაიმანი არსად არ ახსენე. უბრალოდ უთხარი, რომ რაღაც სიურპრიზი გაქვს მისთვის, მეც დიანას ეგრე ვეთქვი. კარგი, არ ვეთქვი, უბრალოდ მინიშნებას მივცემ. ხო, კარგი. მისმინე, დღეს თქვენი მოსწავლე კარინა ჩვენს კლასში მოვიდა. რატომ? მასწავლებელმა გააგდო ცუდი ქცევისთვის. მაგრამ ჩვენთან რატომ მოვიდა? ბოდი შიქერა, მაგრამ დიანა ცოტა ხნით უნდა წაგართო. სად მიდიხართ? ბლონდი, ორ წუთში დავბრუნდები, რამდენიმე სიტყვას მეტყვის. სმაილმა დამღალა, როდის დაშორდებიან? ქერა, წადი. მოკლედ, დიანა, შენთვის სიურპრიზი მაქვს. ვა, სიურპრიზი? მაგარია. ხო, ამიტომ გაკვეთილების მერე ეგრევე არ გაიქცე. კარგი, სმაილ, დავრჩები. რა არის სიურპრიზი? ხო, ძალიან გაგიგვირდება. ხო, კარგი, სმაილ, ახლა კაფეში უნდა გავიქცე. მისმინე, აი, შეგიძლია მე და სტელას სენდვიჩები და ლატე ბალად მოგცე. აი, ამერთხელ. ხო, მართლა დაგიბრუნებ ფულს. მე ხომ იცი, უბრალოდ ამ კვირის ფული დავხარჯე და
დაგიბრუნებთ აუცილებლად. ნასი ასეთ რაღაცებს არ უნდა გითხულობდე ჩემ შეყვარებულს და მის მეგობარს, რა თქმა უნდა მივცემ უბრალოდ ორი წამ. მადლობა აის. ნახე რა საყვარელი შეყვარებული მყავს. აუ ნეტა მეც მყავდეს ეგეთი. სტელა, გამარჯობა, შეიძლება ვილაპარაკოთ? რა გინდა ჩემგან მაქს? უბრალოდ ლაპარაკი მინდა. ერთი წუთი გაქვს. ნასია, შენი მეგობარი სად არის? გავუკეთო ისევ ყავა თუ წავიდა. მისმა შეყვარებულმა მოიტაცა. დიანა, ამდენი ხანი რატომ ლაპარაკობდით? ბლონდი რაღაც უნდა გითხრა. კარგი, აბა თავხედო კოკო, ისევ გააგზელებ ჩემგან გაქცევას. ნაყინს მიყიდი? რა თქმა უნდა, აი ეს ერთი ნაყინი. ბლონდი, არ გეწყინოს. რას გულისხმობ? რა სიურპრიზი? ბლონდი, მართლა არ ვიცოდი რომ იმზადებდა სიურპრიზს. ჩემი ბრალია? რა? მოპატიე ბლონდი, რა გაპატიო, რა სიურპრიზია? ბლონდი, ჩემ ბრალი არ არის რომ სიურპრიზი მომიმზადა. ხომ დამპირდი რომ სახლში ერთად წავიდოდით? იცი რა, ბლონდი, ის ჩემი შეყვარებულია და სკოლის მერე უნდა ვნახო, ხვალ წავიდეთ ერთად სახლში, გპირდები. იცი რა, დიანა, მე არ მყავს შეყვარებული და ბედნიერი ვარ, სმაილი არ გჭირდება. ბლონდი, ჩემი მეგობარი ხარ და ძალიან მიყვარხარ, მაგრამ მე გზედმეტია, არ უნდა მითხრა სმაილთან ვიყო თუ არა. ხვალ წავალთ ერთად სახლში, კარგი? არ გეწყინოს. დამპირდი რომ არ გეწყინება. ხო, კარგი. მაქს, რა სიურპრიზი? აბა, დადნი როცა სიურპრიზე გაიგე. მაქს, მე გოგო ვარ, სიურპრიზები მიყვარს. რატომ უნდა დავრჩე სკოლის მერე? იმიტომ რომ შენთვის სიურპრიზი გავამზადე, დარჩები თუ არ დარჩები. რა თქმა უნდა დავრჩები. აქ რატომ ვართ ჟურნალისტო ლეილა? მის მინეთ გოგოებო, მალე ჰელოუინი მოდის და გაფრთხილებთ, არავინ ჩაიცვათ ჯადოქრის კოსტუმი, იმიტომ რომ მე უნდა ჩავიცვა ეგ კოსტუმი, გაიგეთ? აუ ლეილა, არასდროს ჩავიცვამდი მე ჯადოქრის კოსტუმს, მე ვიქნები მკვდარი პატარძალი და მე ნაყინის კაცი. აუ გოგოებო, ეგ მოდიდან გადავიდა, მე ვიქნები ზომბი. მოკლედ გოგოებო, მე გაგაფრთხილეთ, თან თქვენს ბიჭებსაც უთხარით რომ არც ერთი არ იყოს ჯადოქარი. გოგოებო, ეს ნამდვილი ჯადოქარია. გეთანხმებით. რატომ უნდა ჩავიცვათ ეს პიჟამოები? არ გესმის მარი, ამ პიჟამოებს რომ ჩავიცვამთ, მაქსი და სმაილი მოვლენ და დიანა და სტელა ვეგონებით. ხომ ხვდები? აა, ხო, და მათთან რომანტიკული პაემანი გვექნება. მართალი ხარ. შენ ვისთან იქნები? ალბათ სმაილთან. ხო, კარგი, მაშინ მე მაქსთან. ჯანდაბო, მაქსი სად არის? პატარა ბავშვია, შეუძლებელია მასთან რამე გააკეთო. სმაილ, ჩვენი გეგმა ისევ ძალაშია. ხო, რა თქმა უნდა ძალაშია. ამდენი ხანი სად იყავი? ხო გითხარი, მალე მოდი თქო. ყველაფერი სტელას ბრალია, ძლივს დავარწმუნე რომ წამოსულიყო. აბა მაჩველი, წამოდი. მაქს, შეხედე მათ, რასაც უკრები უყიდე. შენ რომელსა ირჩევ, ბაჭიას თუ დათვს, ამას ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. კარგი, მაშინ შენ დათვი აიღე და მე ბაჭიას ავიღებ და კიდე ყველაზე მთავარი, მათ სანთლები უყიდე. მაგარია, სტელას ეს არ მოეწონება. რა, ეს არ მოეწონება სტელას? თუ ეგრეა, მაშინ იცი რასაც ვეტყვი. რამდენ გოგოს უნდა რომ შენ შეკვდეს და რამდენს უნდა რომ მის ადგილას იყოს? ხო, მე მაგარი კალათბურთელი ვარ, ბევრ გოგოს უნდა ჩემთან ერთად ყოფნა. კარგი, მაქს, ყველაფერი მზადაა, როცა ყველა სკოლიდან წავა, ჩვენ აქ საუკეთესო ორმაგი პაემანი გვექნება. დიანა, მოდი ხარ სახლში? არა, მასწავლებელმა მაიკმა მე და სტელას გითხრა რომ დარჩენილიყავით. ხო, რაღაც უნდა გკითხოს, დარჩენა უნდა. გოგოებო, კარგად ხართ? რაღაც უცნაურად იქცევით. კარგი, წავედი მაშინ, კარგად. დიანა, ხვალ ხო ერთად წავალთ სახლში? კი, ბლონდი, გპირდები, მართლა. კარგად, ახლა წავედი. დიანა, სმაილი საშინელი ადამიანია. ბლონდი, ხომ ვილაპარაკეთ ამაზე? დიანა, რას ვუალდებით? მაქსმა სიურპრიზი მომიმზადა. ხო, სტელა, მეც მომიმზადა სმაილმა სიურპრიზი. აბა გოგოებო, დარჩით? ხო, დავრჩით. სმაილს და მე თქვენთვის სიურპრიზი გვაქვს, მაგრამ ჯერ დასაცველი უნდა გამოიცვალოთ. გამოიცვალოთ? პიჟამოები უნდა ჩავიცვათ, სკოლაში დავრჩებით მთელი ღამე? ვაუ, ძალიან მაგარია. ხო, სმაილ, იმედია რაღაც გემრიელი სიურპრიზიც მოგვიმზადეთ, იმიტომ რომ ძალიან მშია. კარგი, აი ეს კაფეში არ არის, ამიტომ გემრიელი სიურპრიზი პრობლემა არ იქნება. გოგოებო, მთავარია თქვენ გამოიცვალოთ და სიურპრიზი აგელოდებათ. კარგი. ვაუ, ძალიან მაგარია. ნახე, როგორი სიურპრიზი მოუმზადეს. მეც მინდა ჩემო შეყვარებულმა ასეთი სიურპრიზები მომიმზადოს ხოლმე მომავალში. კარგი, მარი, ახლა უნდა დავიმალოთ, მე რო შემოვლენ ჩვენ გამოვხტებით და სხვა შანსი არ ექნება. დარწმუნებული ხარ მწვანე? ჩვენ გვექნება რომანტიკული პაემანი მაქსთან და სმაილთან? ხო, რა თქმა უნდა გვექნება, სულელი ხარ? კარგი, ახლა უნდა წავიდეთ, დავიმალოთ. სმაილ, მეშინია. არ შეგეშინდეთ. მაქს, მეშინია სიბნელის. არ შეგეშინდეს, ძლიერი მაგარი კალათბურთელი შემგვერდითა.
კარგი, აბა სამის დათვალზე გავუშვათ ხელი. 1 2 3. ვაუ, სანთლები კაფეში. Smile მშია. ჩვენ თქვენთვის ბევრი საჩუქარი გვაქვს. და რა უნდა გავაკეთოთ? ამ თქვენ სანთლებს უნდა ვუყუროთ? მეგონა უკეთესი სიურპრიზი იქნებოდა. გოგოებო, ეს ყველაფერი არ არის. თქვენთვის კიდევ გვაქვს სიურპრიზი. მაგრამ ესეც არ არის მთავარი სიურპრიზი. ვაუ, ძალიან საყვარელია, მადლობა. Smile, საყვარელია, მადლობა. და რა არის მთავარი სიურპრიზი? გოგოებო, სულად გახდებით, რომ ამ მთავარ სიურპრიზს დაინახო. გვინდა სიურპრიზის ნახვა. სიურპრიზი! Smile, ეს რა არის? იცი რა, Smile? ჯობდა სახლში წასულიყავი ბლონდისთან ერთად. მაქს, მართლა ესაა შენი სიურპრიზი? თქვენ აქ რას აკეთებთ? საერთოდ ეს პიჟამოები სად იპოვეთ? დიანა, მგონი კალათბურთელებმა დაპატიჟეს მერი და მწვანე აქ. ვაიმე! რა, ხო, მგონი, Smile, ეს რა არის? მათ საერთოდ გაქვთ პაემანი? ეს იყო თქვენი სიურპრიზი? მწვანე, მგონი კალათბურთელები გაგვაგდებენ აქედან. არა, ჯერ არ წაგვიგია, წამოდი. ბიჭებო, თქვენ ხომ იეცით უკვე თქვენს გოგონებს საჩუქრები? ახლა შეუძლიათ წავიდნენ და ჩვენ პაემანი გვექნება. ხო, მაქს, ვხედავ, რომ გვიყურებდი ხოლმე. Smile, წარმატებები. ხო, წარმატებები, მაქს. წადი და მარისთან იყავი. ვაუ, მაქს, ყოველთვის მინდოდა ასეთი თეთრი დათუნია. ისეთი რბილია, შენსავით. ვაუ, Smile, საიდან იცოდი, რომ ვარდისფერი ბაჭები მიყვარდა? გოგოებო, ჩვენი პაემანი გააფუჭეთ, ეს საერთოდ გესმით? ხო, ჩვენი ორმაგი პაემანი. გოგოებო, შოქში ვარ. ეს ყველაზე ცუდი პაემანი იყო Smile-თან ერთად. ბიჭებმა ისეთი სიურპრიზი გაგუკეთეს, მგონი არ დაგგვიწყდება არასდროს. ხო, კარგით, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერთ არხი და სერს დააჭერთ. ახლა უნდა წავიდეთ, გავიხადოთ ეს პიჟამოები. კარგად.